სამხრივი მინისტერიალი აზერბაიჯანში და პოლიტიკური ხასიათის მანიფესტი, რა ითვალისწინებს ბაქოში გაფორმებული დეკლარაცია, მთავარი გზავნილები ქრონიკაში. Საპარლამენტო დელეგაცია ლიხტენშტაინში მაღალი დონის შეხვედრებს მართავს, განხილვის მთავარი თემები და პირდაპირი ჩართვა რამდენიმე წუთში. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა 2 საათზე, ახალ ამბებს ლევან კვატაშიძე გაგაცნობთ. Სამხრივი ფორმატის ფარგლებში აზერბაიჯანის დედაქალაქში ბაქოს დეკლარაცია გაფორმდა. Პოლიტიკური ხასიათის მანიფესტი სამი ქვეყნის, საქართველოს, აზერბაიჯანისა და თურქეთის თანამშრომლობას აერთიანებს. დოკუმენტში ხაზგასმულია კონკრეტული საკითხები, კერძოდ საუბარია რეგიონში მშვიდობის, სტაბილურობისა და ეკონომიკური განვითარების აუცილებლობაზე. Სამხრივ ფორმატში ქართულ მხარეს საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი წარმოადგენს, რომელმაც შეხვედრის შემდეგ კოლეგებთან ერთობლივ პრესკონფერენციაში მიიღო მონაწილეობა. Ჩემი კოლეგა სოფო ბერიძე გაგვაცნობს. Ლევან, ბაქოს დეკლარაციაში საუბარია რეგიონის გაზრდილ სატრანსპორტო როლზე გლობალურ კონტექსტში და რა თქმა უნდა ამ დროს საუბარი არის შუადერეფნის მნიშვნელობაზე და მის აქტუალიზებაზე. Ამავე დოკუმენტით მხარეები იწონებენ იმ ეკონომიკურ პროექტებს, რომლებიც აერთიანებს სამივე ქვეყანას და ასეთი არის არა ერთი, იცით რომ მაგალითად ბაქო-თბილისი, ჯეიჰანი ბაქო-თბილისი, ერზერუმი. Ამავე დოკუმენტში რა თქმა უნდა საუბარი არის საქართველოსა და აზერბაიჯანის ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის პატივის სამაზე. პრესკონფერენციაზე მოვისმინეთ განცხადება იმის თაობაზე, რომ საქართველო, აზერბაიჯანი და თურქეთი ეკონომიკური თანამშრომლობის სამაგალითო სამკუთხედი არის დანარჩენი მსოფლიოსთვის და ითქვა ისიც, რომ სავარაუდოდ უმოკლეს ვადებში დაანონსდება ახალი მნიშვნელოვანი ეკონომიკური პროექტები. დღეს ოფიციალურმა თბილისმა მოისმინა კიდევ ერთი მილოცვა უკვე ბაქოდან კანდიდატის სტატუსის მინიჭების შესახებ და რაც შეეხება უკვე პოლიტიკური შინაარსის განცხადებებს, სამივე ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი თანხმდება, რომ რეგიონის ეკონომიკურ განვითარებას ჭირდება რეგიონში მშვიდობა და ამ კონტექსტში ყველას მნიშვნელოვნად მიაჩნია, რომ საქართველოსა, აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის, რაც შეიძლება მოკლე ვადებში გაფორმდეს სამშვიდობო შეთანხმება. აზერბაიჯანი საქართველოს, თურქეთის სამხრივი დღისწეს რიგი, როგორც ყოველთვის მრავალმხრივი მდიდარი და სამაგალითოა მრავალი ქვეყნისთვის. სამი ქვეყნის ერთობლივი და ეფექტური საქმიანობა ორმხრივი ინტერესისა და ინტერესის საკითხებში მიზნად ისახავს ჩვენი სახელმწიფოების განვითარებას, ჩვენი ხალხის კეთილდღეობას და ჩვენი რეგიონის მშვიდობის უსაფრთხოებისა და პროგრესის რეგიონად გადაქცევას. დღეს კიდევ ერთხელ ვისაუბრეთ აზერბაიჯანის საქართველო-თურქეთის მაღალი დონის სტრატეგიულ პარტნიორობისა და ალიანსის ურთიერთობებზე და სამხრივი რეგიონული თანამშრომლობის მიმდინარე ფორმატზე. დღეს უკვე ჩამოყალიბდა აზერბაიჯანის საქართველო-თურქეთის ეკონომიკური სამკუთხედი უზარმაზარ გეოგრაფიაში, რომელიც მოიცავს კასპიისა და შავი ზღვის აუზებს. სამხრივი შეხვედრის დროს სხვა საკითხების განხილვის გარდა ჩემს კოლეგებს ვაცნობე სომხეთთან პოსტკონფლიქტური ვითარების შესახებ. არსებობს ისტორიული შესაძლებლობა სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის მშვიდობის მისაღწევად, აზერბაიჯანის ტერიტორიული მთლიანობისა და ჩვენს ტერიტორიებზე ჩვენი სუვერენიტეტის აღდგენით. სამშვიდობო პროცესის წარმატებული შედეგის მისაღწევად აუცილებელია საერთაშორისო საზოგადოებამ თავი შეიკავოს სამხრივი ქმედებებისგან, რომლებიც ხელს უწყობს სომხეთში სამხედრო პოლიტიკური რევანშიზმის მცდელობებს და ხარი დაუჭიროს აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის პირდაპირ ორმხრივ მოლაპარაკებებს პატიოსნად და მიუკერძოებლად. ეს ფორმატი წარმოადგენს რეგიონული თანამშრომლობის ერთ-ერთ ყოვლისმომცველ, ეფექტურ და წარმატებულ მექანიზმს. განსაკუთრებით დღეს მსოფლიოში და რეგიონში მიმდინარე გამოწვევების ფონზე აღნიშნული პლატფორმა კარგ შესაძლებლობას გვაძლევს ვიყოთ მოქნილები საჭიროებებიდან და რეგიონის დღისესრიგიდან გამომდინარე. საქართველომ კიდეც ემხრობა სამხრეთ კავკასიაში მშვიდობიანი თანაცხოვრებას და მზად არის გააგრძელოს თავისი წვლილის შეტანა რეგიონში მშვიდობისა და კონსტრუქციული თანამშრომლობის ხელშეწყობის პროცესში. გამოხატეთ იმედი, რომ აზერბაიჯანი და სომხეთი უახლოეს პერიოდში შეთანხმებენ და ხელი მოეწერება სამშვიდობო შეთანხმებას, რომელიც გარდამტეხი იმპულსი იქნება რეგიონში ხანგრძლივ ვადიანი მშვიდობისა და სტაბილურობის დასამკვიდრებლად. დღევანდელი გამოწვევებზე საუბრისას აქცენტი გავაკეთეთ ერთობლივ რეგიონალურ სატრანსპორტო, ენერგეტიკულ პროექტებზე, სამომავლო პერსპექტივებზე და დაკავშირებადობის კიდევ უფრო გაძლიერებაზე. აღნიშნული პროექტები კიდევ უფრო ზრდიან ჩვენი ქვეყნის და რეგიონის ფუნქციას და როლს მსოფლიოს მასშტაბით. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საქართველოს, აზერბაიჯანის და თურქეთის როლი აზიიდან ევროპის მიმართულებით ენერგორესურსების ტრანსპორტირების საკითხში და ევროპის ენერგოუსაფრთხოების უზრუნველყოფაში.
Ჩვენი სამხრივი შეხვედრების მექანიზმი, რომელიც აგებულია კეთილ მეზობლურ ურთიერთობებსა და ისტორიულ მეგობრულ კავშირებზე, არის უნიკალური პლატფორმა ჩვენი საერთო ინტერესებისა და საზრუნავების განსახილველად. დღეს ჩემს პატივცემულ კოლეგებთან კონსულტაციების დროს განვიხილეთ ასევე ჩვენს რეგიონში მიმდინარე სამშვიდობო და ნორმალიზაციის პროცესები. ბატონმა ბაირამოვმა მოგვაწოდა ინფორმაცია აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის სამშვიდობო შეთანხმების მოლაპარაკებების უახლესი მოვლენების შესახებ. Კიდევ ერთხელ განაცხადე, რომ სომხეთთან ნორმალიზაციის პროცესს აზერბაიჯანთან კოორდინაციით განვახორციელებთ. მეორე მხრივ, ჩვენ ხაზგასმით აღვნიშნეთ, რომ აუცილებელია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის პატივისცემა მის საერთაშორისოდ აღიარებულ საზღვრებში. Მე კიდევ ერთხელ დავაფიქსირე ჩვენი სრული მხარდაჭერა საქართველოს მთავრობის პოლიტიკის მიმართ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის კონფლიქტების მშვიდობიანი მოგვარების მიმართ. გარდა ამისა, მე კიდევ ერთხელ მივულოცე ბატონ ილია დარჩიაშვილს გასული წლის დეკემბერში ევროკავშირში კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭება. Ჩვენ გავაგრძელებთ საქართველოს მხარდაჭერას ევროატლანტიკურ პოლიტიკურ და უსაფრთხოების სტრუქტურებში მეტი ინტეგრაციისკენ. Სამხრივი მინისტერი არის მეცხრე შეხვედრა ბაქოში, სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა ასეთ ფორმატში. მომდევნო შეხვედრა უკვე საქართველოს დედაქალაქში გაიმართება. თავად ეს ფორმატი ჯერ კიდევ 2012 წელს დაფუძნდა ტრაბზონში, რაც ითვალისწინებს იძლევა შესაძლებლობას იმისას, რომ იყოს მაღალი დონის პოლიტიკური დიალოგი საქართველოს, აზერბაიჯანსა და თურქეთს შორის, რომელმაც თავის მხრივ უნდა მოიტანოს ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავება ამ სამ ქვეყანას შორის. აზერბაიჯანის რესპუბლიკაში ვიზიტის ფარგლებში საქართველოს პრემიერ-მინისტრს დღესვე აქვს ჩანიშნული შეხვედრები საკუთარ აზერბაიჯანელ და თურქ კოლეგებთან. მადლობა, პირდაპირ ეთერში სოფო ბერიძე გვერთვებოდა. ლიხტენშტაინში ვიზიტით მყოფი საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია შეხვედრებს განაგრძობს. ამ წუთებში პარლამენტის თავმჯდომარე კოლეგას ხვდება, მანამდე კი შალვა პაპუაშვილს მთავრობის ხელმძღვანელმა უმასპინძლა. განხილვის მთავარი თემებია პოლიტიკური და ეკონომიკური საკითხები, საქართველოს ევროპული მომავალი, მიღწეული პროგრესი და რეგიონში არსებული გამოწვევები. აღსანიშნავია, რომ ლიხტენშტაინი წელს ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის თავმჯდომარეა. ვიზიტის დეტალებით ნინო არგულიანია ქრონიკის პირდაპირ ეთერში. ლევან, ლიხტენშტაინის სამთავრო მხარს უჭერს ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს. ამ მნიშვნელოვან გზავნილებს საქართველოს დელეგაციის წევრები დილიდან მაღალი დონის შეხვედრებზე ისმენენ. ამ წუთებში შალვა პაპუაშვილს კოლეგა პარლამენტის თავმჯდომარე მასპინძლობს, სადაც პოლიტიკურ საკითხებთან ერთად პარლამენტებს შორის თანამშრომლობის გაღრმავებაზე იქნება მსჯელობა. მანამდე კი შალვა პაპუაშვილი დელეგაციის წევრებთან ერთად უკვე შეხვდა ლიხტენშტაინის პრემიერ-მინისტრს, სადაც როგორც გაირკვა მხარეებმა, ბევრი ისაუბრეს თანამშრომლობის გზებზე, ისაუბრეს ევროპასა და რეგიონში არსებულ გამოწვევებზე და იმაზე, თუ როგორ ახერხებს საქართველო ამ პროცესში მშვიდობისა და სტაბილურობის შენარჩუნებას, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს არც ნატოს და არც ევროკავშირის ქოლგა არ იცავს. პარლამენტის თავმჯდომარემ თქვა, რომ ასევე ვრცლად ისაუბრეს მხარეებმა საქართველოს ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით და ხაზი გაესვა, რომ ლიხტენშტაინი ამ პროცესში საქართველოს გვერდით დგას. გარდა ამისა, ლიხტენშტაინის პრემიერ-მინისტრი დაინტერესდა რთული გამოწვევების პარალელურად, როგორ მოახერხა ჩვენმა ქვეყანამ ეკონომიკური წარმატების მიღწევა. ლიხტენშტაინის პრემიერ-მინისტრთან შეხვედრაზე ვისაუბრეთ განსაკუთრებით იმ უსაფრთხოების გარემოზე, რომელიც არსებობს დიდ რეგიონში, ევროპაში, განსაკუთრებით უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის აგრესიული ომის გათვალისწინებით, და ასევე ვისაუბრეთ, თუ რა გამოწვევების წინაშე დგას საქართველო ამ მხრივ, როგორც ქვეყანა, იშვიათი ქვეყანა, რომელიც არის ერთი მხრივ ნაწილი უკრაინის მხარდამჭერი ალიანსისა და მეორე მხრივ არის მამის ერთადერთი ქვეყანა, რომელიც არც ნატოს ქოლგით არის დაცული, არც ევროკავშირის სოლიდარობის ქოლგით არის დაცული, არის რუსეთის პირდაპირი მოსაზღვრე და ქვეყანა, რომლის ორი ტერიტორიაც რუსეთს ოკუპირებული აქვს. და მასაც აინტერესებდა, აი ამ ასე ვთქვათ განსაკუთრებულ კომპლექსური გამოწვევების ფონზე, როგორ ახერხებს საქართველო უსაფრთხოების შენარჩუნებას, ეკონომიკურ წინსვლას, და დაინტერესებული იყო ამ გამოცდილებით და ამაზე ჰქონდა ჩვენ საუბარი.
მაჩორის იმ კონტექსტში, რომ საქართველოსთვის მართალია ეს არის რთული უსაფრთხოების მდგომარეობა, თუმცა ეს არ არის ახალი მდგომარეობა საქართველოსთვის, მომდინარე საფრთხეები და ზოგადად რეგიონში არსებული რთული მდგომარეობა არის ის კონტექსტში, რომელშიც საქართველო უკვე აცლეულებია ცხოვრობს და ცდილობს გარკვეულწილად იმოძრაოს აი ამ გარემოში ისე რომ შეინარჩუნოს საკუთარი ქვეყნის უსაფრთხოები. ჩვენთვის საინტერესო იყო ასევე უშუალოდ პრემიერ-მინისტრის ხედვების მოსმენა, როგორ მართავენ ისინი ამ ქვეყანას, მაშინ როდესაც ამ ქვეყანას არ აქვს დიდი ტერიტორია და მიუხედავად ამისა არის საპარლამენტო მონარქია. ასევე საინტერესო იყო საუბარი ეკონომიკური თანამშრომლობის საკითხებზე. თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება იძლევა შესაძლებლობას, რომ ჩვენ ლიხტენშტაინთან ქონდეს ეკონომიკური თანამშრომლობა და ამ მიმართულებით საინტერესო იყო მათი ინტერესების მოსმენა. პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ დელეგაციას უკვე, როგორც უკვე აღნიშნე პარლამენტის თავმჯდომარე, მასპინძლობს, რაზე იქნება საუბარი ორი ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარეებს შორის. ამის შესახებ მაყურებელს უკვე შემდეგ გამოშვებებში მოუყვებით. მადლობა, ნინო არღვლიანი იყო ქრონიკის პირდაპირ ეთერში. პრემიერ-მინისტრი საქართველოში ნორვეგიის სამეფოს საგანგებო და სრულუფლებიან ელჩს შეხვდა. საუბარი შეეხო საქართველოსა და ნორვეგიას შორის ორმხრივ ურთიერთობებს და სხვადასხვა სფეროში თანამშრომლობას. აღინიშნა, რომ ნორვეგია საქართველოს მეგობარი ქვეყანა და სანდო პარტნიორია. განიხილეს ქვეყნებს შორის თანამშრომლობა პოლიტიკის, ეკონომიკის, ვაჭრობის, თავდაცვისა და უსაფრთხოების მიმართულებით. ხაზგასმით აღინიშნა ნორვეგიის მხარდაჭერით განათლების სფეროში განხორციელებული პროექტები, ასევე ნაყოფიერი თანამშრომლობა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის კუთხით. მთავრობის მეთაურმა ელჩს საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ ნორვეგიის სამეფოს მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. ხუთი მოსამართლე მზად არის საკუთარი კეთილსინდისიერება ეგრეთ წოდებული ვეტინგის სისტემით შემოწმდეს, რაც იმას ნიშნავს, რომ უცხოელი ექსპერტები გადაწყვეტენ ქართული მართლმსაჯულების სისტემაში მათი და მათივე კოლეგების ყოფნა არ ყოფნის საკითხს. ამ თემაზე გაკეთდა პოლიტიკური შეფასებებიც ლევან მორჩიაშვილია თემით პირდაპირ ეთერში. ლევან, ვიდრე კომენტარებს გაგვაცნობ, მანამდე პირველ რიგში მაყურებელს რომ აუხსნათ, ვინ არიან ის მოსამართლები, რომლებიც ეგრეთ წოდებული ვეტინგის მოდელს ემხრობიან. ეგრეთ წოდებული ვეტინგის სისტემის მომხრე მოსამართლეები არიან სააპელაციო სასამართლოს უვადო მოსამართლე ქეთევან მესხიშვილი, უზენაესი სასამართლოს მოსამართლე ნინო ბექაური, რუსთავის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე მადონა მაისურაძე, თელავის რაიონული სასამართლოს უვადო მოსამართლე მამუკა ციკლაური და ეკატერინე გასიტაშვილი, რომელიც უზენაესი სასამართლოს მოსამართლეა. ჩვენ მათთან დაკავშირება ვცადეთ, გვინდოდა გვეკითხა, რატომ და რა მოტივით უჭერენ მხარს ქვეყანაში ვეტინგის სისტემის დანერგვას, რომელიც უცხოელი ძალების ქართულ მართლმსაჯულებაში ჩარევას გულისხმობს, თუმცა ისინი სატელეფონო ზარებს ჯერჯერობით არ პასუხობენ. რაც შეეხება პოლიტიკურ შეფასებებს, მართველ გუნდში ამბობენ, რომ ამ მოსამართლეების უმრავლესობა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კლანის წარმომადგენლები და მათი დამფინანსებლების რჩეულები არიან. ქართულ ოცნებაში ამბობენ იმასაც, რომ ამორალურია, როდესაც ქვეყნის სუვერენიტეტის პრინციპის დარღვევაზე სასამართლო ხელისუფლების ზოგიერთი წარმომადგენელი თანახმაა. კონკრეტული მოსამართლეები თუ კი დაკავშირებული არიან თავის პოლიტიკური გემოვნებით რაც მოძრაობასთან, გასაკვირველია ეს არის ფაქტი, მაგრამ ამ ფაქტის იქით კიდე უფრო მძიმე დანაშაულია, მორალური დანაშაული, მე ვფიქრობ, როდესაც მოსამართლე გამოდის და განსაზღვრავს იმას, თუ როგორ უნდა არსებობდეს სახელმწიფო და როგორ უნდა თმობდეს თავის სუვერენიტეტს და იჯდეს სტუდენტის მერხთან და ვეღაცა გამოცდას უტარებენ. სწორედ ეს მოსამართლეები არიან ის ადამიანები, ვისედაც მდიდარი არასამთავრობო ორგანიზაციები მუდმივად დებდნენ საკმაოდ დიდ ცონს. და როგორც ეტყობა, დადგა ის ჯამი, როდესაც ასევე საპასუხო, ასე ვთქვათ, მადლობით და წიაღსვლით უნდა უპასუხონ ამ მოსამართლეებმაც, NGO სექტორის კონკრეტულად ამ ნაწილს და მის
patron, როგორც politicur partias, colectivul naționalizat, ასევე naționalizat, უკანდგარ შესაბამისწალებს, თუკი მათ მიერ გამოტანილი გადაწყვეტილებების და განაჩენების შინაარს შევხედავთ, როდესაც ძალიან ხშირ შემთხვევაში საკმაოდ მძიმე დანაშაულებში ბრალდებული პირები ციხიდან იქნან ამ მოსამართლეების მიერ განთავისუფლებული. Უზენაესმა სასამართლომ რამდენიმე დღის წინ განცხადებაც გაავრცელა, სადაც დეტალურად აახსნელი, თუ რატომ არ შეიძლება ვეტინგის მოდელის მართლმსაჯულებაში დანერგვა. Მიუხედავად ამისა, ხუთი მოსამართლე მაინც მზად არის საკუთარი კეთილსინდისიერება ეგრეთ წოდებული ვეტინგის სისტემით შემოწმდეს, რაც იმას ნიშნავს, რომ უცხოელი ექსპერტები გადაწყვეტენ, ვინ იმსახურებს ქართულ სასამართლო სისტემაში ყოფნას და ვინ არა. ქრონიკის სტუდიიდან ლევან მორჩიაშვილი საუბრობდა. Am o samartle bi saba suhot parlamentis tam zomariat schadeps rom sakartuelo unda martos kartuel mahal khmadara utshueleb mashalo papuashvili vetingis sistemis ideis mkhardam chereps logikasats utsuneps da ambobs rom am shemtkhovashi mosamartlebits kartuelebi ar unda iqnen misi vetkmit kveqnistvis saziano ikneba tu martmsajulebis sistemashi utshueli spetsialistebi chaertobian sakartuelo unda marton kartuelma khalkhma tu sakartuelo unda marton utshuelema es aris sakitqi ჩვენი 30 წლიანი დამოუკიდებლობის დაყრდნობით ვამბობთ, რომ ქართველი ხალხი არის ის, ვინც უნდა მართოს ჩვენი ქვეყანა, ქართველი ხალხი არის ის, ვისი მანდატითაც უნდა იქნას მიღებული გადაწყვეტილებები, ხოლო NGO-ები, რომლებიც 100%-ით ფინანსდებიან უცხოეთიდან, ამბობენ, რომ მათმა დამფინანსებლებმა უნდა მართონ ჩვენი ქვეყანა, მათმა დამფინანსებლებმა უნდა გადაწყვიტონ, ვინ იყოს მოსამართლე, ვინ არ იყოს მოსამართლე. ეს აჩვენებს კიდე ერთხელ, რომ არანაირი ხალხის წარმომადგენლები ეს ორგანიზაციები არ არიან, არიან საკუთარი დონორების წარმომადგენლები და რა თქმა უნდა მათი ინტერესი არის, რომ რაიმენაირად საკუთარი დამფინანსებლები ჩართონ ქვეყნის მართვაში. 26 ოქტომბერს არის არჩევნები. ჩვენ გავალთ ამ კონცეფციით ამ არჩევნებზე, რომ საქართველო არის დამოუკიდებელი ქვეყანა და ჩვენ შეგვიძლია თავად მივიღოთ გადაწყვეტილებები. ჩვენ არ ვაპირებთ, რომ მეურვეები, უცხოელი მეურვეები ჩართოთ მართსაჯულების სისტემის გასაწყვეტ. ჩვენ სამწუხარო გამოცდილება გვაქვს, რამდენჯერაც მოხდა ჩარევა ქართულ მართსაჯულებაში, ყოველჯერზე ეს მოხდა უცხოეთიდან. გავიხსენოთ მელიას შეწყალება, გავიხსენოთ მელიას საკითხი და მისი გამოშვება, გავიხსენოთ გვარამიას შეწყალება, ყოველჯერზე რამდენჯერაც ქართულ მართსაჯულებაში ვინმე ჩაერია, ყოველთვის ეს ჩარევა იყო უცხოეთიდან. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მავნე იქნება, რომ უცხოელი უცხო ქვეყნის მოქალაქეები იყვნენ ჩართული დამოუკიდებელი ქვეყნის მართსაჯულების საკითხების გადასაწყვეტად. სამწუხაროა, როდესაც მართსაჯულებაში არიან ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ქართულ ხალხს და ქართულ ადამიანებს კი არ შეუძლიათ გადაწყვეტილების მიღება, არამედ უუნაროები არიან და ამიტომ უნდა უცხოელებმა მიიღონ. ამ ლოგიკას თუ გავყვებით, მაშინ მოსამართლეებიც არ უნდა იყვნენ გამოდის ქართველები და უცხოელი მოსამართლეები უნდა ყავდეს, როგორც ეს ნაციონალურ მოძრაობას უნდოდა მთლიანი დათმობა დამოუკიდებლობის, რომელსაც ქართველი ხალხი იბრძოდა ათწლეულების განმავლობაში. ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე აღიარებს, რომ არჩევნებზე მხარდაჭერას ქვეყნის ფარგლებს გარეთ ეძებს. თინა ბოკუჩავას თქმით, ბრიუსელს უნდა აჩვენონ, რომ ქვეყანაში არსებობს ალტერნატიული პოლიტიკური ძალა. მმართველ პარტიაში აცხადებენ, რომ ოპოზიცია ლეგიტიმაციას საზღვარგარეთ ეძებს, მაშინ როდესაც არჩევნებში მათი წარმატება ქართველ ამომრჩეველზეა დამოკიდებული. მმართველი პარტიის ამ პოზიციას იზიარებს ოპოზიციის ნაწილიც. ზოგადად ნაციონალური მოძრაობა და ოპოზიცია ჩვენ ხედავთ, რომ მათ შორის დაფინანსების სქემები აქვთ უცხოეთიდან აწყობილი, ამიტომ რა თქმა უნდა მათი ლეგიტიმური ლეგიტიმაციას ეძებენ საზღვარგარეთ და არა ქართველი ხალხისგან. ჩვენ ლეგიტიმაცია გვაქვს ქართველი ხალხისგან. საბოლოო ჯამში ვაჩვენებს ჩვენ ბოლო 10 წლეულის გამოცდილება, რომ ქართველი ხალხი ყოველჯერზე ამბობს, რომ ის არის ამ ქვეყნის პატრონი და არც ერთ სხვა დედაქალაქში ქართველი ხალხის გადასაწყვეტი საკითხები არ უნდა წყდებოდეს. რეალური სახე, რომ მათ არ აინტერესებს საზოგადოება, რა აინტერესებს საზოგადოებას, რა აწუხებს ჩვენი ელექტორატი და ჩვენი ქართველი ხალხის სურვილები პოლიტიკურ მოწმულობასთან დაკავშირებით რა არის, მათთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ
საქართველოს ფარგლებს გარედან, საზღვარგარეთ, ევროპაში მოხდეს, მხოლოდ ევროპიდან მოხდეს და მხოლოდ საზღვარგარეთიდან იმის დანახება, რომ თითქოს აქ რაღაც ფსევდოკოალიციურ ერთობას ქმნიან, რომლის შინაარსიც იმთავითვე იმდენად აბსურდულია, რომ დარწმუნებული ვარ, როგორც საზღვარგარეთ, ისე საქართველოში ამ პოლიტიკურ გაერთიანებას, პოლიტიკური გაერთიანების რეალური პოლიტიკური ხვედრი წელი იქნება ძალიან დაბალი. ბოგუჩავა ვიმუშაოს, რომ ხალხს დააჯეროს რაღაც საქართველოს მოქალაქეებს. Მე არ ვიცი იმათ რა უნდა დააჯეროს. ბოგუჩავას და ნაციონალური მოძრაობის საქმე ხალხო ამ ქვეყანაში 10 წლის წინ, 12 წლის წინ დამთავრდა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დიდი ოდენობით ყალბი ვალუტის შენახვისა და გასაღების ფაქტზე ეგვიპტისა და ერაყის ორი მოქალაქე დააკავეს. გამოძიებით გინდება, რომ საქართველოში დროებით მცხოვრებმა უცხო ქვეყნის მოქალაქეებმა 14 მარტს უკანონოდ გაასაღეს ყალბი 9600 ამერიკული დოლარი, რა დროსაც ბრალდებული სახით სამართალდამცველებმა დააკავეს. დანაშაული 7-დან 10 წლამდე ვადით პატიმრობას ითვალისწინებს. არ არის გამორიცხული დამნაშავე თაწრე გაფართოვდეს. დღეიდან საპენსიო სესხებზე შემცირებული პროცენტული განაკვეთი ძალაში შევიდა. 150,000-ზე მეტ პენსიონერს ფინანსური ტვირთი შეუმსუბუქდება. 2023 წლის 1 იანვრამდე 30%-ში გაცემული სესხები საშუალოდ 6%-ით შემცირდა. ახალი გადაწყვეტილების შემდეგ პენსიონერები წელიწადნახევრის განმავლობაში ჯამში 7-დან 8 მილიონამდე თანხას დაზოგავენ. საპროცენტო განაკვეთის შემცირებას წინ უძღოდა პრემიერთან კონსულტაციები და შეხვედრები ლიბერტი ბანკსა და ეროვნულ ბანკს შორის. ისეთი სასხებლები პენსიონერები, რომლებსაც 2023 წლის 1 იანვრამდე ჰქონდათ აღებული სასხები, მათ არ შეეხო ახალი ხელშეკრულების პირობები და ამაზე უკვე დიდი ხანია მიმდინარეობს ბანკთან მოლაპარაკება და ბანკის გადაწყვეტილებით საბოლოოდ უკვე დღეს ყველა იმ პენსიონერს, ვისაც 2023 წლის 1 იანვრამდე აქვს აღებული სასხე, შეუმცირდება საპენსიო სასხზე პროცენტი. საშუალოდ დაახლოებით 6-7%-იან სხვაობას გვაძლევს წინა პროცენტთან შედარებით. 4.9% ექნებათ სესხზე იმათ, ვისაც დღეს შეუმცირდებათ პროცენტი. ჩვენ 150,000-ზე მეტ მომხარებელს ბანკში მოსვლისა და ყოველგვარი დამატებითი პროცედურების გარეშე აესახებათ ეს ცვლილებები გრაფიკში და საპროცენტო განაკვეთი ამ სესხებზე განისაზღვრება არა უმეტეს 24.9%-ის. სოციალური მომხარებლებისთვის ეს უკვე მეექვსე შემთხვევა არის, მეექვსე პრეცედენტია პროცენტის კლების. თავდაცვის მინისტრი ირაკლი ჩიქოვანი ნატოს სამეკავშირე ოფისის ხელმძღვანელს, ნატოს სამხედრო მეკავშირე ოფიცერსა და ნატოს ძირითადი ჯგუფის წარმომადგენლებს შეხვდა. ირაკლი ჩიქოვანმა ხაზი გაუსვა იენს სტოლტენბერგის საქართველოში ვიზიტის მნიშვნელობას. შეხვედრაზე მხარებმა ნატო საქართველოს თანამშრომლობის საკითხები განიხილეს. მინისტრმა განაცხადა, რომ თავდაცვის უწყება განაგრძობს ნატო საქართველოს თანამშრომლობის პრაქტიკული მექანიზმების ეფექტიანად გამოყენებას, რაც ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებასა და ნატოსთან თავსობადობის გაზრდას უწყობს ხელს. ყურადღება გამახვილდა საქართველოს თავდაცვის ძალების მოდერნიზაციის, ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის მნიშვნელობასა და ინიციატივების წარმატებით განხორციელებაზე. კანონპროექტი, რომელმაც შინაური ცხოველების სასტიკი მოპყრობისგან უნდა დაიცვა, სამწუთებში გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტში პირველი მოსმენით განიხილავენ. მაია ბითაძემ უკვე ისაუბრა იმ საკითხებზე, რომელიც შინაურ ცხოველთა უკონტროლო გამრავლებას, მიკედლებულ ცხოველთა იდენტიფიკაციას და რეგისტრაციას გულისხმობს. შეგახსენებთ, საკანონმდებლო ჩანაწერი მიზნად ისახავს ქვეყანაში შინაური ბინადარი ცხოველის ხარისხიანი გარემოს დამკვიდრებას, მათი კეთილდღეობის უზრუნველყოფას და დაცვას. ამ მიზნის მისაღწევად სხვა სერვისებთან ერთად უნდა შეიქმნას სპეციალური ბაზა, სადაც პატრონები შინაურ ცხოველებს დაარეგისტრირებენ. მრავალბინიან საცხოვრებელ სახლებში შესაძლოა 5-ზე მეტი შინაური ცხოველის ყოლაც აიკრძალოს, ხოლო იმ შემთხვევაში, თუ პირი ამ და სხვა ვალდებულებებს ცხოველების მიმართ არ შეასრულებს, მოეპყრობა სასტიკად ან უგულებელყოფს მათ მოთხოვნილებებს, მისი ადმინისტრაციული ან სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი დადგება. ძალიან დიდი მადლობა. საკითხის განხილვა პროაქტიულ რეჟიმში მიმდინარეობს. პირველი ტალღა, რომელიც გაჯერებული იყო, ასე ვთქვათ, ცრუ და მავნე ინფორმაციის გავრცელების მცდელობით, ასე ვთქვათ, გადალახული იქნა
რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ ამ ქვეყანაში ნამდვილად ვარსებობთ ადამიანები, რომლებსაც ძალიან გვაწუხებს იმ ცხოველების ბედი. კანონპროექტის ძირითადი არსი და ქვაკუთხედი, თუ რატომ ხდება ამ კანონპროექტის მიღება, მდგომარეობს იდენტიფიკაცია რეგისტრაციის, როგორც პოპულაციის ცხოველთა შინაურბინადარ ცხოველთა პოპულაციის მართვის, ამ შემთხვევაში კი კატებისა და ძაღლების, ასე ვთქვათ, პოპულაციის მართვის მნიშვნელოვანი მექანიზმი. ჩვენ 10 წლის შემდგომ აღარ გვეყოლება არც უპატრონო ძაღლი და არც მიმკედლებელი. America și Ertebuli Statebi Selci, Sakartolos, Erter, Tudzuelesta, Unicalur, Borjum, Haragaulis, Eronul Park Sestumra, Robin Danigani, Sakartolos, Datsuli Teritoriebis, Martui Specificasta, Ranger Tasakmenu Basgaitsno. Elts Garemos Datsuizda, Soplis Meurnobis, Ministris Pirul Mamuat Gilem, Nino Tandilosul Mauma Spitzla. Საუბარი შეეხო გარემოს დაცვის და დაცული ტერიტორიების მიმართულებით საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის არსებულ წარმატებულ და მჭიდრო თანამშრომლობის საკითხებს. მხარეებმა სამომავლო ინიციატივებზე, მათ შორის საუკეთესო საერთაშორისო გამოცდილების გაზიარების საკითხებზე იმშელეს. დავათვალიერეთ ის ინფრასტრუქტურა, მათ შორის საშუალება ჰქონდა, რომ მოგველო ბილიკები და ასევე გვესაუბრა იმ სისტემაზე მენეჯმენტის, რაც დაცული ტერიტორიების სააგენტოში არსებობს და როგორ ვითარდება ქვეყნის დაცული ტერიტორიები. ასევე ვისაუბრეთ სამომავლო თანამშრომლობის საკითხებზე და გაღრმავებაზე სამომავლო თანამშრომლობის, მათ შორის ჩვენი რეინჯერების გადამზადების პროგრამებზე. მე ვილაშქრე ულამაზეს ბორჯომ ხარაგაულის ეროვნულ პარკში. მართლაც ძალიან ლამაზია და მოხიბლული ვარ, რასაც გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო, დაცული ტერიტორიების სააგენტო და რეინჯერები აკეთებენ დაცული ტერიტორიებისთვის. ამერიკის შეერთებული შტატები წლებია მჭიდროდ თანამშრომლობს საქართველოსთან, რომ დაიცვას ეროვნული პარკები საქართველოში, ტყის ხანძრების მიმართულებით თუ ეროვნული ჰაბიტატების დაცვის მიმართულებით. Grigoleti Kobuletis magistraluri gzis mshenebloba aktivurad mimdinareobs. Gzis 11 kilometrian monakvetse autotransportis mozraoba ukve gakhsnilia. 3 kilometrian monakvetse ki samushaobi mimdinare tsels dasruldeba. Grigoleti Kobuletis magistraluri gzis mshenebobis proekti moitsavs 14 kilometriani 4 zoliani asfalt betonis gzis mshenebobas. Proekti Evropis sainvestitsio banktan finansuri mkhardajerit khortsialdeba da misi ghirebuleba 228 million lar sheadges. 14 კილომეტრიანი მონაკვეთია, 11 კილომეტრი უკვე გახსნილია და ყველანი ვსარგებლობთ, მაგრამ დარჩენილია 3 კილომეტრიანი კრიტიკული მონაკვეთი, რომელიც უზრუნველყოფს აღნიშნული გრიგოლეთი ქობულეთის მონაკვეთის პირდაპირ მას უკვე სამტრედია გრიგოლეთის დასრულებულ მონაკვეთებთან. გეგმა, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, გულისხმობს, რომ წელს დასრულდეს აუცილებლად აღნიშნული მონაკვეთი, იმდაგვარად, რომ რეალურად უკვე სამტრედია გრიგოლეთი პირდაპირ დაუკავშირდეს ქობულეთის შემოვლითი გზის მონაკვეთს. პროექტის დასრულების შემდგომ ჩვენ უკვე გვექნება შესაძლებლობა, რომ უფრო სწრაფად და უსაფრთხოდ და კომფორტულად შეგვეძლოს გადაადგილება ჩქაროსნულ მაგისტრალზე და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული მაგისტრალის დასრულება ხელშეუწყობს რეგიონში ტურიზმის განვითარებას და ნაკადების შემოდინებას. სამუშაოები აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს. სამუშაოების დასრულების შემდეგ ჩვენი მოსახლეობა ისარგებლებს უსაფრთხო ტრანსპორტირებით. სახელმწიფო უნივერსიტეტების მაღალი აკადემიური მოსწრების სტუდენტები სახელმწიფო ენერგეტიკულ კომპანიებში სტაჟირებას გაივლიან. პროგრამის პრეზენტაცია ტექნიკურ უნივერსიტეტში გაიმართა. სტუდენტებს სტაჟირების დეტალები სამინისტროს ენერგეტიკული პოლიტიკისა და საინვესტიციო პროექტების დეპარტამენტის უფროსმა გააცნო. ტექნიკური უნივერსიტეტი პირველია იმ 5 უმაღლეს სასწავლებელს შორის, სადაც სამინისტროს წარმომადგენლებმა პროგრამის პრეზენტაცია გამართეს. სტუდენტებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ის გარემოება, რომ ენერგეტიკული მიმართულების გარდა სტაჟირების პროგრამით სხვა პროფილის სტუდენტებიც ისარგებლებენ. აღნიშნული მემორანდუმი ითვალისწინებს ანაზღაურებად სტაჟირების შესაძლებლობას და სტუდენტებს, რომლებსაც ექნებათ მაღალი აკადემიური მოსწრება, მიიღებენ შესაძლებლობას, რომ გაიარონ ანაზღაურებად სტაჟირება საქართველოს ენერგეტიკულ საწარმოებში. აღნიშნული სტაჟირება მათ შესაძლებლობას მისცემს, რომ გაიღრმავონ როგორც თეორია, ასევე პრაქტიკული გამოცდილება. ის აძლევს სტუდენტებს საშუალებას რეალურ სამუშაო გარემოში მიიღონ ცოდნა, გამოცდილება, უნარები, ყველაფერი ის, რაც მათ მართლა ჭირდებათ იმისათვის, რომ ჩამოყალიბონ
გამოყენებდნენ კარგის პროფესიონალები ენერგეტიკული პოლიტიკის კუთხით. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო უნივერსიტეტის და თვითონ სახელმწიფოსგან დამენახა მსგავსი ინტერესი ჩვენ და მე იქიდან გამომდინარე რომ ვარ ახალგაზრდა რომელსაც სურს რომ განვითარდა კარიერულად და ამასთან ძალიან მომეწონა ეს სტაჟირების პროგრამა. Kronika reklamis shemdeg randomime tsutshi dabrundeba. Დაკვლევა საქართველოს კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში იუსტიციის აუდიტორია გაიხსნა. აუდიტორია შესაძლებლობას მისცემს უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტებს, თანამშრომლებს და სხვა დაინტერესებულ პირებს სრული ინფორმაცია მიიღონ იუსტიციის სამინისტროს სისტემის საქმიანობის, მისი ამოცანების, მიზნებისა და მიღწევების შესახებ. ამასთან საგანმანათლებლო სივრცეში მოეწყობა საჯარო ლექციები, რაც ხელს შეუწყობს საჯარო დისკუსიის ფორმატის დანერგვას სამართლებრივი საკითხების გარშემო და ამ გზით საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას. Პირველი ასეთი აუდიტორია დღეს გავხსენით კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში, რომელიც სტუდენტებს აძლევს შესაძლებლობას მიიღონ როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული ცოდნა და აიმაღლონ ცნობიერება საქართველოში მიმდინარე სამართლებრივ პროცესებზე. Პროექტი ასევე დაეხმარება იუსტიციის სამინისტროს, რომ აამაღლოს საზოგადოებრივი ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში. იუსტიციის აუდიტორია წარმოადგენს საქართველოს იუსტიციის სამინისტროს და კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტის ერთობლივ პროექტს, რომლის მიზანიც სტუდენტებისთვის თეორიულ ცოდნასთან ერთად იმპრაქტიკული უნარჩვევების გამომუშავება წარმოადგენს, რომელიც უკავშირდება იუსტიციის მართველობის სფეროში შემავალ სამართლებრივ საკითხებს. დარწმუნებული ვარ, რომ იუსტიციის აუდიტორია იქნება ძალიან წარმატებული, ძალიან შინაარსობრივი. Telekompania IMEC-ს მაუწყებლობიდან 21 წელი შეუსრულდა. ყველაზე რეიტინგული ტელევიზია ბადრი პატარკაციშვილმა დააფუძნა და პირდაპირ ეთერში 2003 წლის 15 მარტს გავიდა. უკვე წლებია IMEC-ი ყველაზე რეიტინგულია, რაც დასტურდება შესაბამისი სატელევიზიო კვლევებით. 21 წელი ტელევიზიის ხელმძღვანელობამ არხის თანამშრომლებთან ერთად აღნიშნა, მათ შორის იყო სალომე შანშიაშვილი, ის ქრონიკის პირდაპირ ეთერს უერთდება. IMEC-ის დაბადების დღეს პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენს მაყურებელს ვულოცავ ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ ასეთი ნდობისა და ერთგულებისთვის. Სწორედ თქვენი დამსახურებაა ის, რომ უკვე 21 წელია IMEC-ი სატელევიზიო რეიტინგის ლიდერია. დღეს იმედელები უკვე ტრადიციულად აქ ცენტრალურ შენობაში შევიკრიბეთ, რაიმე განსაკუთრებული პომპეზურობის გარეშე, თუმცა ძალიან დიდი პატივისცემით და სიყვარულით მიულოცეთ ერთმანეთს 21 წლის იუბილე და კიდევ ერთხელ დაგვიმდით ერთმანეთს, რომ თქვენს ნდობას მომავალშიც აუცილებლად გავამართლებთ. Ოდეც გამალობაში უამრავი რაღაცა მოხდა ამ ქვეყანაში, უამრავი ტელევიზია გაჩნდა, გარდაიცვალა ან არის ეხაც კიდე სიკვდილის პირას და ჩვენ ამასობაში კიდე ხოლოდ ხოლოდ გავძლიერდით და დღეს 21 წელს ვხდებით წარმოუდგენელ ძლიერები. ჩვენ გვაქვს უფრო მაღალი რეიტინგი, ანუ უფრო მეტი ხალხი უყურებს ჩვენ, ვიყურებთ ჩვენ, ვიდრე ყველა ჩვენ კონკურენტი ერთად აღებს. დაამაგრები ხარ, გილოცავ და აკვია შემდეგი 21 წელი კიდევ უფრო მაგარი ყოფილიყო სამ ტელევიზიის, როცა აქ შევხვდებით 49 წელს აღნიშნა. ხალხის ნდობა, ხალხის სიყვარული ციფრებში არის გამოსახული და ამას ვერაფერს ვერ უზამთ. ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ მაყურებელს, რომელიც ამდენი ხანი არის ჩვენი ერთგული და რაც თავია ძალიან დიდი მადლობა თქვენ, თითოეულ თქვენთაგანს, ძალიან დიდი მადლობა თქვენ, იმიტომ რომ რომ არა თქვენ, ეს არაფერი არ იქნება. IMEC-ის ისტორია 2003 წლის 15 მარტს იწყება. ეს იყო დღე, როდესაც ბადრი პატარკაციშვილის ტელევიზია პირველად გამოჩნდა და სატელევიზიო რეიტინგის სათავეში მაშინვე მოექცა. ეს იყო, თამამად შეიძლება ითქვას, იმ დროისათვის ერთადერთი არხი ქართულ ტელესივრცეში, რომელიც თანამედროვე სტანდარტებს შეესაბამებოდა და რომელმაც პირველმა დაიწყო ლიცენზირებული პროდუქციის ჩვენება. ჩვენს არხს რომ განსაკუთრებული, საკმაოდ დრამატული ბიოგრაფია აქვს, ეს ძალიან კარგად იცის ჩვენმა მაყურებელმა. 2007 წელს 7 ნოემბერს, აი სწორედ აქ ამ ცენტრალურ შესასვლელში სპეციალური დანიშნულების რაზმი შემოიჭრა, დაარბიეს თანამშრომლები, გაანადგურეს აპარატურა, მაშინ არხი წაართვეს მფლობელს და იმდროინდელი ხელისუფლების კონტროლის ქვეშ მოაქციეს, თუმცა ეს ყველაფერი მხოლოდ 2012 წლამდე გაგრძელდა. ხელისუფლების ცვლილების შემდეგ 2012 წელს არხი დაუბრუნდა ბადრი პატარკაციშვილის ოჯახს და იმედმა შეიძლება ითქვას, რომ ძველი ღირებულებები დაიბრუნა. მას შემდეგ იმედი არის რეიტინგების უპირობო ლიდერი. მე კიდევ ერთხელ მოგილოცავთ იმედის 21 წლის იუბილეს და წინ დარწმუნებულია, რომ კიდევ ძალიან ბევრი და რაც მთავარია რეიტინგული წელი გველის.
Madvoba, Salome Șanșieșvili s-a obrobdat pe irda pe reterși. Zbolo informația e cu Androistuis, cronica ursație, cu e dasul lebuliet, riscul ăla si jahleski gaițanit imedini ușcize. Da, homtis.